დიდ ველსა ზედა არ ზუგდიდი, სასახლე დადიანთა, დიდშენი და პალატებიანი, ზღუდე გოდლიანი. Სწორედ ამ სასახლიდან მოგესალმებით, ეკატერინე სეული სასახლიდან, რომელიც ჩვენი ქვეყნის ძალიან მნიშვნელოვან ისტორიას ინახავს და სწორედ ამ ისტორიას მოგიყვებით სამეგრელოს უკანასკნელი მთავრების სამყოფელიდან. დიდი სამეგრელოს მთავრების რეზიდენციად მე-17 საუკუნეში ლევან მეორე დადიანის დროს იქცა. დღეს კი ათასობით ჰექტარზე გადაჭიმული კომპლექსი დედოფლისეულ და უფლისწულ ნიკო დადიანის სასახლეებს, მთავრის ტაძარსა და დეკორატიულ ბოტანიკურ ბაღს მოიცავს. ეკატერინე სეულის სასახლის განსაკუთრებულ მშვენებას წარმოადგენს ეს ხის აივანი, რომელიც დედოფლის ინიციატივით ლაზ ოსტატებს გაუკეთებიათ. აქ არის უნიკალური ხის ჭერი, რომელიც 3000 მცირე დეტალისა და ჩუქურთმისგან არის გაკეთებული და არის ნამდვილად ქართული ეთნოგრაფიის გენიალური ნიმუში. დღევანდელი დადიანების სასახლეთა ისტორიულ არქიტექტურული მუზეუმი და მაშინდელი სამეგრელოს მუზეუმი 1921 წელს დაარსდა. ასე რომ საუკუნოვანი მუზეუმის სტუმრები ბრძანდებით დღეს თქვენ. დღევანდელი მდგომარეობით სავსე არის განახლებული, შევსებული და საინტერესო გამოფენით მასპინძლობთ დამთვალიერებლებს. ამ დარბაზში გამოფენილი არის დადიანთა საგვარეულო ფოტოკოლექცია და უნდა ითქვას, რომ პირველად გამოვიდა ის სამზეოზე. დადიანების საოჯახო ფოტოკოლექცია არის უმდიდრესი და ამასთანავე მრავალრიცხოვანი. თითქმის 2000-მდე ფოტოს მოიცავს. არის არამარტო საოჯახო კოლექცია და ანუ ოჯახის წევრები, არამედ მათთან დაახლოებული პირების ფოტოებია წარმოჩენილი აქ. ფოტო არქივთან ერთად ასევე პირველად გამოიფინა დადიანების საბრძოლო იარაღების კოლექცია. შეიძლება ითქვას, რომ სამეგრელოს უკანასკნელმა მთავარმა დავით დადიანმა საქართველოში პირველმა ჩაუყარა საფუძველი სამუზეუმო საქმიანობას. 1850-იან წლებში გლეხებსა და თავადაზნაურებს სწორედ აქ ჰქონდათ შესაძლებლობა დაეთვალიერებინათ მთავრის პირადი კოლექცია. წარმოდგენილი იარაღები და ეს მდიდარი კოლექცია შეიძლება რამდენიმე ჯგუფად დავყოთ. კავკასიური ცივი და ცეცხლსასროლი, რუსული ცივი და ცეცხლსასროლი, ევროპული, აზიური, აფრიკული, ავსტრალიული და ასე შემდეგ. კოლექცია მეტად მრავალფეროვანია, გამოირჩევა ორნამენტების სიუხვით და აღსანიშნავია კავკასიური ცივი და ცეცხლსასროლი იარაღები და დამბაჩები. ყურადღებას გაუმახვილებ აბჯერზე და მუზარადზე, რომელიც საფრანგეთშია დამზადებული და აქვეა გამოფენილი ფოტო, რომელზედაც დადიანების ერთ-ერთი შთამომავალი ნაპოლეონ მიურატია გამოსახული, რომელიც სწორედ ამ აბჯერსა და მუზარადშია შემოსილი. დადიანების სასახლის მემორიალურ საგამოფენო სივრცეში დაცული ჭურჭელი ყოველთვის აღაფრთოვანებდა დამთვალიერებელს და ხას უსვამდა ქართველი დიდებულების ევროპულ ყოფას. ულამაზესი ფრაჟის ჭურჭელია წარმოდგენილი ამ მაგიდაზე, არის გარკვეული ნაწილი ცხელი კერძებისათვის და რაც შეეხება მეორე მაგიდას, ჭურჭელს ამშვენებს ევროპაში დამზადებული ფაიანსის ჭურჭელი წარწერით ეკატერინე ჩაისათვის და ყავისათვის. მონოგრამები, რომლებიც მინის, ბროლის, ფაიფურის და ფრაჟეს ჭურჭელს ამშვენებს, მიუთითებს, რომ თითოეული მათგანი რუსეთისა და ევროპის საიმპერატორო ქარხნებში დადიანების დაკვეთით სპეციალურად ქართველი დიდებულებისთვის მზადდებოდა. თეთრი ფაიფურის ჭურჭელი, რომელსაც დედე მონოგრამა ამშვენებს, სამფო გვირგვინთან ერთად დავით დადიანს აღნიშნავს, ასევე ლურჯად მოხატული ნიკოლოზი იკითხება სამფო გვირგვინთან ერთად, ცისფრად მოხატული ჭურჭელი წარწერით გორდი, გორჩი დადიანებს ჰქონდათ საზაფხულო რეზიდენცია, წითლად მოხატული ასევე ენი და იმი, რომელიც ნიკო მინგრელსკი დადიანს აღნიშნავს, მინგრელსკი იყო მისი ტიტული, რომელიც უბოძა რუსეთის იმპერატორმა ალექსანდრე მეორემ. თუ დედოფლის სასახლეს ევროპელი მისიონერები ვერსალსა და ლონდონის უინძორების სასახლეს ადარებდნენ, ნიკოსეულ სასახლეს ერთი შეხედვით ეტყობა კლასიცისტური ეპოქის შტრიხები. მე-19 საუკუნეში სწორედ აქ ყოფილა საქართველოში და შესაძლოა კავკასიაშიც ყველაზე დიდი სამეჯლისო დარბაზი. განახლებულ სასახლეს კი დღეს სულ სხვა დანიშნულება და მნიშვნელობა ექნება.
ძირითადი სამუშაოები ნიკოსეული სასახლის რესტავრაციის არის დასრულებული, რამაც მოგცა ჩვენ შესაძლებლობა, რომ უკვე გაგვეხსნა ნიკოსეულ სასახლეში სამკითხველო დარბაზი და ბიბლიოთეკა. ეს არის სამეცნიერო ბიბლიოთეკა და ეს ბიბლიოთეკა აძლევს ნებისმიერ მსურველს, ნებისმიერ მკვლევარს აძლევს შესაძლებლობას, რომ ჩვენს ნივთებზე იმუშაოს, რაც მუზეუმისთვის ძალიან სასარგებლოა, რაც ანვითარებს უკვე სამეცნიერო პოტენციალს მუზეუმისას. დადიანების ბიბლიოთეკა მოიცავს უნიკალურ რარიტეტებს, დაწყებული ნაპოლეონ ბონაპარტეს ცხოვრებისა და მოღვაწეობის შესახებ, დამთავრებული პარტიტურებითა და უნიკალური ჩანაწერებით სამეგრელოზე. პირველი რაც რითაც ესე ვთქვა, მინდა დავიწყო არის ქალბატონი დიახ, ძალიან მნიშვნელოვანი წიგნი, ბერტა ფონ ზუტნერის ძირსიარაღი, რომლის გამოც მან მიიღო ნობელის პრემია მშვიდობის დარგში. ეს წიგნი ერთ-ერთი ჩვენი ესე ვთქვა სიამაყე არის, ეს წიგნი პირველი გამოცემა. წიგნსაცავის განსაკუთრებულ საგანძურს წარმოადგენს მისიონერი ბერის არქანჯელო ლამბერტის სამეგრელოს აღწერა. თავიდან ბოლომდე ყვება საქართველოზე, სამეგრელოზე, ჩვენს ბუნებაზე, მეურნეობაზე, ადათწესებზე, წესჩვეულებებზე, რელიგიურ დღესასწაულებზე და სხვათა შორის ძალიან სპეციფიური ხასიათის რაღაც ნიშნები სამეგრელოსი აქვს არქანჯელო ლამბერტის აღწერილი. 1654 წლით თარიღდება ეს წიგნი, გამოდის თითქმის 400 წლის წიგნი არის. კიდევ ერთი მნიშვნელობა, რომელსაც განახლებული ნიკოსეული სასახლე შეიძენს, დროებითი გამოფენების სივრცეა. ოდესღაც სამეჯლისო დარბაზი მომავალში დადიანების საცავებში დაცულ იმ საგანძურს უმასპინძლებს, რომელსაც დღის სინათლე ჯერაც არ უნახავს.